საცოლე, გასათხოვარი, საცოლე, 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 საცოლე და მე ვიცი ზუსტად თქვენ რა ფერ ავტომობილს აირჩევდით. ანი თეთრი ფერი, დათო მაინც ხო ისი სენაქსკია და შავი ფერი. მარტვილში არის მოკრე ასფალტი, შეხედეთ. მოკრე ასფალტი. შენ თბილისში ხარ ბიძია, ხო? შენ აი ამ მანქანას აგირჩევდი. შენ რა გინდა ბიჭო? შენ რომელი გინდა მითხარი? შენც როგორც სუფთა სისხლის მეგრელი შავი ავტომობილი. მათე მოტორს გაუმარჯოს! მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. დათო, დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ანი, ჩვენს კომპანიაში კიდევ მორიგი დიდი პარტია BYD Song Plus-ი შემოვიდა. შემოვიდა. მოდი ახლა ჩვენ რეალურად ავუხსნათ მოსახლეობას, რადგან მე ადრე ვამბობდი რომ ჯერ ადრეა ელექტრომობილი, რატო ვამბობ რომ მოვიდა უკვე ამის დრო, ხო? უყურეთ, მოდი დავიწყოთ. რა არის ელექტრომობილი? რატომ უნდა შეიძინოს ადამიანმა ელექტრომობილი და უფრო გავარკვიოთ მოსახლეობა? მე მინდა უთხრა მოსახლეობას, რომ მე პირადად ვერ წარმომედგინა ვერასდროს, მე პირადად თუ ელექტრომობილით ვივლიდი. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვიყურებს ნახევარი მსოფლიო და ჩვენი ჯერა ადამიანებს. და თუ ჩვენი ჯერა ზუსტად ისე უნდა აუხსნათ თქვენ, თქვენ ხართ გაყიდვების მენეჯერები და ზუსტად ისე უნდა აუხსნათ და დაარწმუნოთ თუ რატომ უნდა იყიდოს ელექტრომობილი და BYD. მინდა მოსახლეობას აუხსნა, რომ BYD დღეს გახდა მსოფლიო ბრენდი, გაყიდვებში ალბათ ერთ-ერთი პირველია, ერთ-ერთი, რომელმაც Tesla-ს უკვე გადაუსწრო და მთელს ევროპაში იყიდება. ეს ავტომობილი, რომელსაც ჩვენ ახლა გიჩვენებთ, ეს ავტომობილი არის ევროპული ვარიანტი, ევროპისთვის დამზადებული. ერთადერთი ავტომობილი, რომელიც არის უმაღლეს დონეზე გამოცდილი და ევროპამ აღიარა, რომ ამაზე უკეთესი ავტომობილი დღეს ელექტრომობილი არის, მაგრამ იშვიათია. ეს არის აი ეს მოდელი და ეს არის BYD. BYD Song Plus. Song Plus. აი უყურეთ.